Idem o visam vas. Martali, ano si martali, tarne buna na nesekta se posluti nego da. Če mi hmat mi svi dvoz? Dare, dare. Mera Georgi Tumani še nevi car mit snobs. Asa mi nam joj sam ima da mi je nev svit šehe da osam lekcija s video lekcija s pormači. Dreodeli če mi lekcija, še riba uri na celizgan, ambicijano probudamo bilo šestvene bistval sa zvezit. Vim ušel da meri unahod tu da očekava šestvene bilo da hani še visujno. Glob, zna sa hrlo li ovi sajit. Lekcija s piro ili na celi, eto neba, sajit. Romanica slajdze, ali sami prali, Rádi se budu zasedit. Samozřejmě, já se budu tu arbu nebaši subjekt, který smím uchledovat, tam bylo by teda ráda měrně smím uchledovat. Samozřejmě, já se budu nebaši budu zasedit, ráda měrně smím uchledovat, tu jsi zase ráda měrně smír, შექმნილი გარკვეული სისტემა. ერთი შეხედვით თვითონ საკითხი ძალიან მარტივი არის, სამასწავლებლობენ სამართლის ფაკულტეტზე და სამართლის კოლეჯში პირველი წელს, ანუ ეს არის პირველი წლის საგანი, რომელიც ეხება ამ კითხვას, ეს არის პირველი ლექციის პირველი საკითხი, შეიძლება ითქვას. დღევანდელი ჩვენი შეხვედრა იქნება სუბიექტური, ეგოისტური თვალსაზრისით, იმიტომ რომ მე მიიჩნევ, რომ profesorii care se ascultă spune BEPS. Ei sunt aici subiecturi, dar nu sunt da stilul de smisce studenți. Ei sunt da și schedor, umeliți masapus. Și să vom să dăm sachet în gelul visas, cu aici e milia ta, vom sachet că tu dai interes de bit, dar în primul punct cu sachet cu lidă pe literatura. Ari sfoară și cu mitgoma, ari screstomatiul lui mitgoma, nu mitgoma romeliți. Ce-am calibrului are ziritat, sahentuanemul de pșit, თუ არის სამართალი, როგორ წარმოიშვა, ისთვის არის, რა არის მისი დანიშნულება, რა არის მისი ფუნქცია, ვინ არის სამართლის სუბიექტები, რა არის სამართლის ობიექტები. ჩვენ ვნახავთ, რომ საკითხთა წრე, რომელსაც ეხება სამართალი და ისევე სუბიექტები, და სუბიექტები არის ჩვენი დღევანდელი შეხვედრის მეორე სალექციო თემა, ბევრ სხვადასხვა მეცნიერებას აინტერესებს ეს თემები. Ასე მაგალითად, ადამიანთა შორის ურთიერთობები სამართლის გარდა სწავლობს სოციოლოგიას, სწავლობს ფსიქოლოგია, ადამიანს როგორც ასე სწავლობს მედიცინა, ფსიქოლოგია მედიცინის ჭრილში, სოციოლოგია, ასე ვთქვათ სამართალი და ბევრი სხვა მეცნიერება. ამიტომ მე მაქვს ერთი თხოვნა თქვენი მისამართი დღევანდელ დღეს. Ეს თხოვნა მდგომარეობს შემდეგში, რომ შეძლებით დაგვარათ, შეიცადოთ დაკონცენტრირდეთ ამ საკითხზე და მოვყვეთ მსჯელობაში. ის, რაზედა ჩვენ დღეს გვექნება საუბარი, ეს არის მხოლოდ ჩემი აზრი, შეიძლება თქვენ ამას არ ეთანხმებოდეთ, და ამიტომ ვთქვი, რომ დღეს მე ვიქნები მაქსიმალურად სუბიექტური ჩემი დღევანდელ შეხვედრაში. Ასევე ჩვენ შევეხებით იმ არსებულ თეორიებს, არსებულ სკოლებს, მოძღვრებებს, არსებულ დოქტრინას სამართალთან მიმართებაში და საკითხებს, რომლებიც არის საკმაოდ მნიშვნელოვანი, მაგრამ რომელსაც ჩემ და სამწუხარო დღევანდელ დღეს არ მხოლოდ საქართველოს გამგებელი, არამედ მსოფლიოს მრავალი ქვეყნის გამგებელი შესაბამის ყურადღებას არ აქცევს. ორივე საკითხი, რომელზედაც გვექნება საუბარი, არის ფუძემდებლური საკითხი. ანუ რა არის სამართალი, ამის გარეშე შეუძლებელი არის მაგალითად გამოშემოქმედებით საქმიანობა, ხო? საკანონმდებლო ორგანოში, როდესაც არიან ადამიანები, პირები, ანუ დეპუტატები, თუ მათ არ აქვს გააზრებული თუ რა არის სამართალი, შესაბამისად ის შედეგი, რომელსაც მიიღებს ეს საკანონმდებლო ორგანო, იქნება გაუაზრებელი. მეორე ფუძემდებლური საკითხი, რომელსაც ჩვენ შევეხებით ჩვენი შეხვედრის მეორე ნახევარში, არის სამართალ სუბიექტები. ანუ ვინ არის სამართლის სუბიექტი? ერთი შეხედვით ორივე საკითხი არის ძალიან მარტივი. მაგრამ არსებობს სხვადასხვა კუთხე, სხვადასხვა ჭრილი
tu romeli kutkhidan da chqilda shesazvebeli aris da inakhot eti konkretuli romeli me sakit tu zarftula tvisaubel shematsvetnen da vetsebi gamamartio saubari ase vtva samartis normal konsertmen zaibitsavt anatomi kanonshi khshirats kurdamporebul romets amtob sabotalo saferputa samartis amutsro tetrze shava tselia da esegi ese ase aris Titul lecției აქვს თავისი მიზანი. Როდესაც პროფესორი შემოდის მეტად საუბრიერთოდ, მას აქვს გარკვეული დიდაქტიკური მიზნები. Თუ რა სურს მას, რომ მოგცე თქვენ. Და შესაბამისად, ამ მიზნების წყობა, ამ ჯაჭვი, ამ ჯაჭვს გაყავს საბოლოო შედეგამდე, როგორც პროფესორი, ასევე ის აუდიტორია, რომელიც ესწრება ლექციებს. Რეალურად ჩვენ შეხვედრას ასევე აქვს კონკრეტული მიზნები. Am biznes pe șefebi, mogiane bi da nahut mere randel gavot shedegze. Dzivitadi, rats minda rom chveni shepedridan chven gavitanot, aris aseve kutkhi sipartoe, romlitas tkven shekhedat amatvim sakitas. Tu tkven zaigitkhat romen mesamartlis normas kargi ikneba tu am normas შეხედავთ არამიცრო კუთხით, არამედ მაქსიმალურად ფართოგაშლილი კუთხით და ინტერდისციპლინარული კუთხით. შესავლის ბოლოს მე მიტყვი ასე რომ დღევანდელი ჩვენი ლექცია არ იქნება სამართლის ფილოსოფიის ან სამართლის თეორიის ან სამართლის საფუძვლების, ან მხოლოდ სამართლის ჭრილში, არამედ მე ვფიქრობ რომ საინტერესო არის ინტერდისციპლინარული ჭრილი, კერძოდ ფილოსოფიის, სოციოლოგიის, ფსიქოლოგიის, მედიცინის თვალსაზრისით. Საინტერესო იქნებოდა ასე თეოლოგიის და სამართლის ჭრილები. ჩვენ ცხოვრობთ სამყაროში, რომელიც არის ძალიან საინტერესო. კანონზომიერებით და მოულოდნელობით აღსავსე. სანამ გადავიდოდეთ ძირითად საკითხზე, სამართალი ეს არის ადამიანის მიერ შექმნილი სისტემა, თუ ბუნებაში არსებული ფენომენი, მინდა რომ სამი ცივე საკითხი დავიაროთ. Ეს არის საქართველოს პარლამენტი. Გაცხადოთ. მართალია ძველი სურათი არის. ახალი სურათი. ეს მომთხოვს. მე ვიცი რომ თქვენ ძალიან კარგად იცით თუ რა არის კანონი და რა არის სამართალი. ამიტომ ეს პატრონ. ამიტომ ეს საკითხები გაიარეთ. სამართლის შესავალში. თქვენ ასევე კარგად იცით, რომ კანონი მოქმედებს დროში, სივრცეში და ერთა წრის მიმართ. ჩანს გასაოცარი პრობლემა. Სასწაულის ისტორია არის ამოდროულად გამოვხატოთ თურად მიუხედავად იმისა რომ კანონი თუ კანონ შეიძლება განმარცხოთ ხო არა მხოლოდ კანონი როგორც უმაღლესი საკანონმდებლო ორგანოს მიერ მიღებული გარკვეული ნორმატიული აქტი არამედ კანონი როგორც სამართალი ხო ანუ სამართალი მოქმედებს დროში სივრცეში და თითქმის წრის მიმართ ამოდროულად მნიშვნელოვანია რომ თვითონ სამართალი ანუ თვითონ კანონი თუ ვიცით შეხედავთ მიღებული არის გარკვეულ დროს გარკვეულ სივრცეში და გარკვეული პირების მიერ. იმისთვის რომ ჩვენ ვისაუბროთ სამართალზე და ჩვენ ვისაუბროთ შემდეგ ასე პოზიტიურ სამართალზე პოზიტიური სამართლის წარმოშობის დეტერმინანტებზე, ანუ თუ რატომ წარმოიშვა და როგორ წარმოიშვა პოზიტიური სამართალი, ფიქრობ რომ კარგი იქნება შევეხოთ თითოეულ საკითხს, ანუ საკითხს თუ რა არის სივრცე, საკითხს თუ რა არის დრო და საკითხს თუ ვინ ან რა არიან პირთა, ანუ რა მოიაზრება პირთა წრეში. იმისთვის რომ შევეხოთ ამ საკითხებს, კარგი იქნება, ანუ სივრცეს თუ შევეხები დასაწყისში, კარგი იქნება შევთანხმდეთ გარკვეულ მასშტაბებს. ხოდრა სივრცე არის სხვადასხვა მასშტაბის. არ შეიძლება, მაგალითად, პატარა მასშტაბის, მცირე მასშტაბის,
შეიძლება იყოს საშუალო სიდიდის და შეიძლება იყოს საკმაოდ დიდი. ეს არის ჩვენი გალაქტიკა. სადაც ვიმყოფები ჩვენ. ანუ სადაც არის დედამიწა. დედამიწა არის დაახლოებით. აი აქ. ანუ ჩვენ აქ ცხოვრობთ. ეს დედამიწის მაგვარი. ეს არის სივრცე. ოთხი ამერიკა თუ მაგალითად ტერიტორიასთან მიმართებაში თუ არის ტერიტორია, როგორც არის შელფი, ეს არის მიწის სიღრმეში არსებული წიაღისეული, მიწის ზევით არსებული საჰაერო სივრცე. მასშტაბების უკეთ დასანახად მხოლოდ 3 წუთი ხოლოდ თქვენს ყურადებას. ანუ იმისთვის რომ კები მარის ხო? ალბათ იმიტომ რომ ეს არის გასა ორბიტები თანამგზავრების, რომლებიც დედამიწის გარშემო ბრუნავენ. მგზავრობა კოსმოსის სიღრმეში არის სინათლის სიჩქარე. ო ვიცი რა არის ის და არის სინათლე. მანძილი არის 100,000 სინათლის წელიწადი. თქვენ ცით რომ მრავალი გალაქტიკა არის, შემდეგ გალაქტიკები მეგაგალაქტიკებს შეერთიანებიან. მეორე არის კლასტერები, ანუ სადაც მეგაგალაქტიკების გაერთიანება არის. და საერთო ჯამში ჩვენ ვიღებთ საწყისი სინგულარობის სურათს. ანუ ეს არის ყველაზე ძველი, ანუ ყველაზე ღრმა ნაწილი კოსმოსის, რომელიც შესაძლებელი არის ათმული იყოს თანამედროვე ხელსაწყოში. ჩვენ ალბათ იცით, რომ კოსმოსი ფართოვდება, შესაბამისად მისი ზომა იზრდება და იზრდება აჩქარებით. ასე რომ დავბრუნდეთ ჩვენ საწყის წერტილზე. მინდა რომ შეიგრძნოთ მასშტაბები. ეს არის ჩვენი გალაქტიკა, რომელშიც არის რამოდენიმე მილიარდი პლანეტა. სადღაც შორს სიღრმეში არის ჩვენი მზის სისტემა.
puțin. Adamieni picruți rom, mas cuvela terișe uzulia, în toată sădrăsit rom, terișan paru da umorcilu s-a putertaus. San paroșin, romășu ce înțorăvut, mâncădeb sfară sfară, canonem. Eti era să ce înțorăvut, san patlis norme, san canonem, san san patals, dar ne urealis, canonem, bilomnitați, sătpăt, Horcea lupa sfară procesi, Sărbăruși. Mă gândesc la fizicii scanone. Fizicii scanone, vitele cu un tău să așeagă trei, dar pe cele de la alții, dar de canone bine, nu are să urcă la opticii sărbăruși, nu putem de bluri canone bine, are mecanicii zilei tari canone bine, termodinamicii scanone bine, dar se șemde. Sărbăruși alții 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 alții, șețul alții, mă gândesc la descanone. Nu că de optimisă, tu rog urmă isurăbs, Kahungedeli, Amars. Ibo sabčota kavšeris dros, aset mitzrielo barom, gargul dinare ebis galapotebi, moen gole dinarez. Zori, ai mimartu lego, še e tolat dinare ebis dros. Dac, ardami bine gunde bune gubi vijat zahra debit, mitorom, aris gargul li cesi, turom li cesi smihrebitac, horcel da zbliz dineba, birobitat vrtkate saris zeda cepili dan. Kremot, Da, îi sunt trebuit și și-am trebuit și cu ascun, cu lovă centru. Sabar, rămân și ce-am sfărut, gărda e misa rămân. Ești are simțe, mi-a răsa o răbune zimate, imi ce să fie, ar să ustoare simțe. Rămân și cu misa rămân, așa am să răbune. Am să mă rog și ce-am, o văd griugat, s-a văd rog, Tu ai nahat rog să ce dare vas muahnet. Tu saridan ratom peristuis cildeba adamies drom. Dar să spui și multe de sete sarit fi dau soat. Pirul e tu și ele am mitrat drom în disaat iar să Robert ce s-a urmărit samartal de ce bulia să le mătă Gerardul s-a urmărit samartal. Dar s-o s-a gătit drostan mi mărte nici. Ar se văd toară, drom Robert s-a sătit. Am ce s-a urmărit drom samartalii mocumedevs sivțeși, droși, în droși sivțeși de pirtă trebuie nimă. Când i-a zis mai interesat drostan dacă ce revin. Ar se văd toară drom. Ar se văd drom. Care? Ano, unii vișem cu care pot, dar sau zahar, să vă scop. Mă duc să plăt. Adamian este is. Arse bulialis, is rați, rasați is hedaus, rasați is sheidnox, rasați is echeba. Ano, is risi acum să vă așe ubi. Dro, alis is rasați ce în verdehe. Magar meu respreu aris is rasa ce înșelui sunt. Sopriu și trebuie să lucrez
are adisat din bun de gara cotelii, a se gustoare trău, menținere și-o risat se via risam, s-a chitătăm dacă au și revită. Azi te spală s-o albă, are să urmă zilita de glomareuba. Pirobita glomareuba a, în omelița am văzut că trău ar se văz. Te-am glomareuba B, în omelița am văzut că trău ar se văz. Veți să gândiți că rugăți gândiți că mă de-au trezit mai gândit. Mă mă răgă bulioar, mă trebuit. Dar mă vedinut, ori burti, romelii țaris, umuzrau, nu mă răbăși. Ubrau deți. Dau să-ți arătă și învinăire. Am burte bistuiz. Arse costoară drog. Da, domnule. Mă duc și eu încă la lucru. Și încă la... Chiezi. Asta vă. Să o simt roiesc puternic de ziua de săvări, de ba... Da, domnule. Am să roiesc la acolo, în mână, pe ce mi-a să văd că de scoada scoa... Ok, dacă e? Bacterie, prima să văd... Ce nu? Anu, are zburti, românță de zemul pânăț, bacteria, producenea bol, românță de zemul pânăț, este, dau un cuplet, zemul pânăț, gare. Bun, gare, zemul pânăț, mai multe țafis, mai galitii, are sahli, romeliți, mai multe drotele în urmă și ăsta, drotele în urmă și tabi spiroan de drumă rugăs, cargăs. Mi-i cupru, tu sahli are mai multe zui spira regiunul și vorbă, să-ți mare li are de trăniți, vreau zui spira regiunul și sahli, e sahli în urmă nu puteți. Drumă puteți amas, ar vurți ansați, tu ubrau de gare pe eu. Are gare pe eu, pe eu. Soi zgar pa mora da piše. E se imodi ako pote se ti magali tjano. Tupen tkui trom, proti se smeše gdje pet, rome li sartija, tupen tkui trom, poci aglija, egos. Proti se čujem se ako pot mažda bezne. Mitkali, romeli saati. Kačnija saati. Kačnija saati. Kačnija saati. Kačnija saati. Kačnija saati. Mesim se. Mi se ovdje putheze. 10 meši lekcijic. Dole se smedao si saati tkaj. Romeli saati ja. Tkaj šeferet, ama auditorij iz utkina. Konkretno, tkaj nikad mo saati gran, saati tam ima tebač. Pro Ameriky šeje to vstavit vše po spadru varis. Evropa še spadru varis. Bude tam hodinu zmanera. Če mi azrit, arsebubs modzrav. Arakol, če mi azrit. Ono, modzrav govore vrši, tis mi sa razmi arsebubs. Cik arsebubs modzrav pa, magalite dedamica, prunav stavi se verci z garšemo, da prunav sem ziz garšemo. Ono? Modzravus. Modi ce felul dros am cerinși. Tu ți-ar mă vin vietru, am de la mița zi, am buze, are să bubina de mine. Iar. Mitrani s-a dat răsit drurul, mă zic ce s-au vrăbdi. Fapt, ori tot este timp. Am drurul de ce s-au vrăbdi, un muzrau, la fel? Ți-ar mă vin vietru, s-am paru, are un muzrau. Nu mă rugăși. Are peri, are mătrăbăs. Are peri, are fădeva. Țărf tără. Anu, răgăți fădeva mașină, de să-ți mază zemocândă, de acolo bizală. Teoriul vă, dar mă vedină, drum, are perze, are mătrăbăs, are mătrăbăs, are mătrăbăs, care zală. Dacă, cea urmă, de țărbăt, stroi și să. Tu, în teoriul, hipotetul, să-mi vă rog și să arătă, mă peri, are un mătrăbăs, Arăperi ar fădeba. S-a dat în strău. Are strău, are arăba. Rugor? Arăperi ar fădeba, mă știu, are strău, ar fădeba. Rău, aha. Este în ghidru, are bun. Da. Este în Irak, Vișen, tu e se țină de adeba. Tu arăperi ar fădeba, droț ar fădeba. Ce s-a mai misat? Și n-am lucru, dro are să iși rați fădeba. Arăba. Asta e știu, ok. Nu are să iși, așa știu, că e băcăm de n-am lucru. Bun, el ție este replica, dar nu pot, dar în care replica are, mă duc la o băstând dacă am și replica.
ადამიანიმე ახლა კონკრეტულად ერთი კონკრეტული განმსახედრიდან არის აღვი ამ საკითხზე ან აგარ მოსახედრიდან ბეგარ მოსახედრიდან ვისაუბრებ რეპლიკაზე რომელიც მიშელს ხონდა მოგდაობასთან დაკავშირებული. ანუ დრო არის ის, რასაც ჩვენი მოგდაობიდან გამომდინარე აუ რაღაც ეცხება. რაღაც იცოდი ნახოთ შეკა. სწორი შენიშნა არის. რეალურად ადამიანი არის ის არსება, რომელიც სოციალური ორგანიზმი, რომელიც თავის თავს აღიქვავს გარკვეული სასრულობით. მაგრამ სასრულობის თვალსაზრისით აღქმა არ არის დაბადების მომენტიდან. მაგალითად, ჩემი ბავშვის, რომელიც არის ახლა 11 წლის, დროინ დაგები თაგებითაც ის არსებობს ჩემთვის, ის არ არსებობს მისთვის. მისთვის არსებობს პერიოდი, მაგალითად, ერთი ჯამიდან მეორე ჯამამდე, ან თქვა, მამიკო წავიდა სამსახურში, მე რაღაც მომენტში მამიკო მოვა. მას არ აქვს დროის აღქმის ის, არა, მე ვიცი რომ უნარი. ჯენიტორ ჩენჯერ ბეშეფაფთი იმაზე რა არის დრო, ნახე? მოიცეცე თქვა, დრო არის მაშინ, როდესაც რაღაც არის ადრე ან რაღაც არის გვია. ხო, მაგალითად, ჩვენ თუ ვიყოთ ამ ბურთებს, სიტყვაზე, ერთი ბურთი დაეცა უფრო ადრე ვიდრე მე მგონი. ხო? თუ ეს ბურთები უმოძრავო მდგომარეობაში არიან და ჩვენ ამას განვაზოგადებთ მთელ სამყაროზე, მაშინ გამოდის, რომ დრო არ არსებობს. თუ არსებობს რაღაც ცვალებადობა, მაშინ ჩვენ ადამიანებს ამ კონკრეტულ შემთხვევაში შეგვიძლია ვთქვათ, რომ რაღაც მოხდა უფრო ადრე ან უფრო გვიან. ძალიან საინტერესო კვლევებია გაკეთებული დროის აღქმასთან დაკავშირებით. მაგალითად, ბავშვებში დროის აღქმა განსხვავდება მოზრდილებში, ან ზრდასრულ ადამიანებში და ხანდაზმულებში დროის აღქმის. ამიტომ არის, როდესაც ვთქვათ, ბავშვს ძალიან ხანგრძლივი გონია ზაფხული. არ დადებები მაგალითად, სწავლის პროცესის დასასრულიდან, როდესაც დასრულდება, მას მოდია, რომ არის ერთი ძალიან დიდი მონაკვეთი ჩვენი ეს პერიოდის, რომელსაც კი არ დადებები. ყოველთვის პირიქით მეგონა, ძალიან კარგია. არის ორი ძალიან საინტერესო მომენტი. ის, რასაც ადამიანი ფიქრობს მაშინ, როდესაც რაღაც უნდა მოხდეს სამომავლოდ, და ის, რასაც ის იხსენებს, როდესაც ეს უკვე მომხდარია. როდესაც დავუბრუნდები ამ საკითხს. ცნობილი არის, რომ ხანდაზმული ადამიანისთვის დრო მესამეჯერ უფრო სწრაფად გადის, ვიდრე ჩვეულებრივი ადამიანისთვის. დროის ათვლის სისწრაფე დამოკიდებულია ასევე სასრულობის მომენტის მოახლოების შეგრძნებაზე. რაც ასაკში შედის ადამიანი, მით უფრო ის მეტაურად ფიქრობს, რომ უახლოვდება სასრულობის წერტილს. რაც უფრო უახლოვდება ის ამ სასრულობის წერტილს, მით უფრო აქმა იმ დროის, რომელიც მას დარჩა, რომელსაც ის იყენებს, არის უფრო სწრაფი. როდესაც თქვენ ხართ მაგალითად მოგზაურობაში, ან სადღაც, სადაც ბევრი რამ ხდება საინტერესო. თქვენთვის ის დრო გადის ძალიან სწრაფად. ხო ასე? ან როდესაც რაღაცაში ხართ, თქვათ, ან თამაშობთ, ან რაღაც საინტერესო ხდება, ან ის დრო არ იწელება. როდესაც ჩვენ რაღაცას ველოდებით, მაგალითად ბიჭში ვგავართ და ველოდებით და ვიცით, რომ ვარ 56-მდე. ის პერიოდი გვეჩვენება უსაშიო. ეხლა ნახეთ, თუ ჩვენ დავუბრუნდებით გახსენებას, როდესაც მოვლენები, რომლებიც ხდებოდნენ მოკლე დროის განმავლობაში, მაგრამ სავსე იყო ის პერიოდი მოვლენების რაოდენობით, ჩვენ ეს გვახსენდება თითქოს ეს ძალიან ხანგრძლივი პერიოდია. იმიტომ რომ ადამიანის მეხსიერება ბევრ ყურადღებამ ბევრ სხვადასხვა მომენტზე დააფიქსირა. კი ბატონო, თავის თვალე. ანუ მოხდა ერთი, მოხდა ორი, მოხდა სამი, მოხდა ოთხი, მართალია ძალიან მცირე დროში, მაგრამ გახსენების მომენტში ის არის ძალიან საკმაოდ გრძელი დრო. როდესაც რიგში გახართ და ის დრო გეშვენება ძალიან გრძლად, პირიქით, როდესაც ამას იხსენებთ, ის მონაკვეთი არის ძალიან მცირე.
Anu, Matei 24, როდესაც ადამიანი უმოქმედობს მისი ყოველდღიურობა არის შედარებით ერთფეროვანი, გახსენებისთვის ამ ადამიანს ყოველთვის გონია რომ ამ დრომ ძალიან სწრაფად გაიქრება. თუ სიცოცხლე არის სავსე ყოველდღე არის დაკეთებული და სხვადასხვა ბევრი მოვლენა ხდება, მაშინ როდესაც ამას ადამიანი იხსენებს, ის პერიოდი შეიძლება დროში იყოს საკმაოდ მცირე, მაგრამ მას გონია რომ ხანგრძლივი დროის განმავლობაში ხდება. ეს არის ფსიქიკის ერთად მტვინის ერთ-ერთი თამაში დროსთან მიმართებაში. ირაკლი გავუყვეთ ასე ვთქვათ შემსრულებას, რომელიც ეხებოდა დროის არსებობას. ფართობითობის თეორიაში დრო არის ერთ-ერთი მოჩვენებითი კოორდინატა, ხო? ფარული, ლატენტური კოორდინატა. და ფართობითობის თეორია ამბობს, რომ დრო და სივრცე ერთმანეთში, ანუ ეს არის ორი განზომილება, რომელიც არის გარდაქმნული და სივრცეს ისევე, ანუ არ არსებობს ბუნებაში ასეთ უნივერსალურად სწორი ზედაპირი, ნებისმიერ თქვა ეს ფურცელი შეიძლება სწორი გვეჩვენოს, მაგრამ თუ ჩვენ მას ძალიან მიუახლოვდები, ჩვენ ნახავთ, რომ არის სხვადასხვა წახრაგები ამ ფურცელში. ფურცელი არის ერთ-ერთი მაგალითი სივრცის, ხო, სივრცე, როგორც ფურცელი, მასაც აქვს სხვადასხვა წახრაგები. ვინაიდან დრო და სივრცე ერთმანეთში არის გადაჯაჭვული, შესაბამისად დროსაც აქვს სხვადასხვა წახრაგები. მაგრამ წარმოვიდგინოთ, თუ დრო არსებობს როგორც ასეთი, მაგალითად ფ კოორდინატა არსებობს. დავფიქრეთ ამაზე, არსებობს. გამოდის, რომ არაფერს აზრი არ აქვს. ნახეთ? თუ დრო არსებობს როგორც ასეთი, გამოდის, რომ ყველაფერი მოხდა. ანუ მომკლავი, თუ დრო არსებობს როგორც ასეთი, ანუ თუ დრო არსებობს. ხო? ეს კი არის წარსული, არის არწყო, სადაც მე თქვენ ლაპარაკობ. მაგრამ ისინი და ეს ამას დაუბრუნდებით ეს არწყოს უკვე წარსულია. არსებობს მომავალი, რომელიც თუ არსებობს, მომავალი უკვე მომხდარი არსებობს. უბრალოდ ჩვენ ხარ დღეს მაგალითად აი ამ. აი. მაშინ გამოდის, რომ აბსოლუტურად არანაირი აზრი არ აქვს არასდროს. არც რელიგიას. იმით რომ ჩვენ საუბრობთ მასში პირობით ბალანსის რღვევაზე, ხო, 51-49 წლის წინ, თუ ყველაფერი მომხდარია, არ ჩვენ დღევანდელ შეხვედრას. ან ალტერნატივები კი შეიძლება, ბატონო? ანუ თუ ყველაფერი, ან თუ დრო არსებობს, მაშინ გამოდის, რომ დრო არსებობს როგორც მოცემულობა, შესაბამისად თუ სივრცე როგორც სივრცე არსებობს, ასევე დრო, გამოდის, რომ შეიძლება იყოს მის რომელიმე მონაკვეთში. შეიძლება იყოს წარსულში, ბატონო? თუ ჩვენ უბრალოდ ამ ამჯერობას მიუყვებით, რომ დრო არსებობს ბუნებაში როგორც ასეთი. ეს თეორია. მეორე სურამ ეს არ თეორია. დაბოც რაც დრო არ არსებობს სამივე სიტყვაში როგორც ასე ვთქვა წარსულში, ადმოში და მომავალში. არამედ დრო არსებობს აწმყოში, იბადება წარსულიდან და აწმყოს გავლით მიდის მომავალში. სადაც მომავალი არის ის, სადაც არ არის ენერგია. ანუ არის ის, სადაც არაფერი არ ხდება. ანუ ის ფაქტობრივად არ არსებობს. მაგრამ იქნება ყოველდამიერად წარსული არსებობს ამ თეორიის მიხედვით. ვინაიდან წარსულს მოაქვს აწმყოში ინფორმაცია, ინფორმაცია სამყაროს სტრუქტურიზების შესახებ. ანუ აწმყო ვერ იარსებებს თუ წარსული არ არის, ხო? იმიტომ ვერ გამოვხვალ ხოლმე ამ წერტილში. მეორე თეორია B, თეორია პირობითად მეორე თეორია. ამბობს რას? რომ არსებობს მოძრაობა, რაზეც მე თქვენ გითხარით. და არსებობს მიზეზ შედეგობრივი კავშირი. მიზეზი წარმოშობს შედეგს. ამ თეორიის მიხედვით, ან პირობითად ამ დამოკიდებულების ამ მიდგომის მიხედვით, შეუძლებელი არსებობდეს შედეგი მიზეზის გარეშე. მაგალითად, დღეს თქვენ აქ ხართ ამ აუდიტორიაში. შეიძლება თქვენ ამცადით შეხედოთ, რომ ეს არის რაღაც ჩვეულებრივი მოვლენა, რომელიც უბრალოდ მოხდა.
შემთხვევითობა. Mara tu chaurmaldebit, tkenats opnas aqs arqoli mizes. Qvilaze didi ramam tsorebashe mizezebze saubisas. Aris tsarmosam. Men davrundebit ise am drovisat. Magalitistvis. Agvot chomkurtis burti. Damikhasiate chomkurtis burti. Rogoria is. ეს არის წარმოსახვა და კუთხე, რომელსაც თქვენ ახასიათებთ ამ ჩოგურთის ბურთს. წარმოსახვა კინძავს წარმოდგენას იმის შესახებ, თუ როგორია ბურთი. უკვე არსებულ წარმოდგენას კი ჩვენ მერე ვნახოთ, რომ შეიძლება იყოს მერე, მაგრამ ჩვენ ახლა ყველა ის ჩვენ დავარქვით ამას, რომ ეს არის ბურთი. ჩემი თუ ტიპუშისთვის ამას არანაირი აზრი არ აქვს. ან ბურთი არის ეს, ჩოგბურთის არის, გოლფის არის, შეიძლება კენკოს, არ შეიძლება კენკოს, ანუ მისთვის ამას ის შინაარსი არ აქვს, რომელიც შინაარსიც გვაქვს ამისთვის ჩვენ. მოდი აღვნიშნოთ ესეთი მაგალითი. სინჯერ არის თუ ჩანს? ჩანს? რა არის ეს? წრე. შენ მოდი ნახოთ ეს. რა არის ეს? ორი. უსასრულო. დე? სათვალე ის. იგულ გადავაბა. ეს რა? კლიენტი. კარგი. ასე უსაზო ჩუბა. ავაკეთე ჩემი ყოველ. ორი რაღაცა და ხალხი და პოლიტიკური ეკვიჟა. ესა. ისფერ ჯაჭვი ისფერ აუტის მოდო, ხო? ესა. ეს. უფრო გრიმის სისტემაა, ხო, მაგრამ კარგი, ამას თუ დავუმატებთ მაგალითად ეს რაღაცას, ეს გამოვა პოლიტიკურმა პროცესის სამდავლიანი. რეალურად ის, რაც ჩვენ თქვით, არის მხოლოდ ჩვენთვის. ინტერესაცია ჩვენ თქვით, რომ არის წრე, რომელიც უდრის ამ ბურთის, პირობითად ბურთის გარშემოწერილობას. წარმოსახვა არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ენერგია, რომელიც ამოძრავებს ადამიანს. ჩვენ ყველაფერს ამას დავუკეთებთ, ვაკეთებთ ხოლო წარმოსახვის ძალით. ყველა მიზანი არის წარმოსახვა. აბსოლუტურად. და ეს წარმოსახვა ჩვენ გვაძლევს იმის ენერგიას, რომ დღე და ღამე ვაკეთოთ ბევრი რამ, რაც შეიძლება არ მოგწონს, მხოლოდ ამ წარმოსახვითი მიზნის მისაღწევად. ანუ ნებისმიერი მიზანი არის წარმოსახვით. მოდი დავუმატოთ დროის საკითხს. დრო მნიშვნელოვანია სამართალზე საუბრისას და ნელ-ნელა გადავიდეთ სამართლის თემებზე. იმდენად რამდენადაც სამართალი არის ის, რაც მოქმედებს დროში. ნახოთ, ანუ ძირითადი რა ჭიდილი არის, ის ვინც ამბობს, რომ დრო არსებობს, ამბობს რას, რომ დრო რომ არ არსებობდეს, ყველაფერი მოხდებოდა ერთად. ხო? ანუ ვინაიდან რაღაც ხდება სხვა რამის შემდეგ, ანუ ჯერ ერთი ბურთი დაეცა და მერე მეორე, თქვა ჯერ აქ ვარ და მერე გავალთ და თქვა რაღაცა და წავა, ხო? არის რიგითობა.
რიგითობა არის იმიტომ რომ დრო არსებობს როგორც ასეთი. მაგრამ მეორე მიდგომა ამბობს რას რომ დრო როგორც ასეთი არ არსებობს, არ არსებობს უბრალოდ მოძრაობა. და არსებობს მიზეზ შედეგური კავშირი. კონკრეტული მიზეზი წარმოშობს კონკრეტულ შედეგს. ვინაიდან მიზეზი პირობითად წინ უსწრებს დროს, უსწრებს შედეგს, პირობითად ისე წინ უსწრებს, ხო? ეს პირობითობა. არამედ უსწრებს რომ დრო არსებობს. არამედ უბრალოდ წინ უსწრებს. ხოლო შედეგი ვერ დადგება, თუ არ იქნება მიზეზი. და შესაბამისად ეს მიზეზ შედეგობრიობა წარმოშობს დროის არსებობის ილუზიას. ანუ ჩვენ როგორც ადამიანებს გვჭირდება ხო დრო აუცილებლად, ანუ ის დრო რომელიც ჩვენ გვექვს, ეს არის ჩვენი დრო. მე ის ვფამიდა რომ ის რა სამყაროში ჩვენ ცხოვრობთ არის ერთ-ერთი ვერსია იმისა თუ როგორ შეიძლება განვითარებული კაცობრიობა. ხო შეიძლება მომხდარიყო ბევრი სხვა რამ და დღეს ყოფილიყო სხვა სიტუაცია. არ ყოფილიყო ის საათი რომელიც ჩვენ გვაქვს, არ ყოფილიყო ის თქვა დღეღამის ციკლი რომელიც ასევე პირობითია ხო იმიტომ რომ დღე და ღამე არ არსებობს. ჩვენ თუ დედამიწას შეხედავთ სხვა მასშტაბიდან დედამიწა უბრალოდ ტრიალებს. უბრალოდ რაღაც მომენტში მზე მას ხდება და რაღაც მომენტში არის ჩრდილი. ჩვენ ამას ვუწოდებთ დღეს და ღამეს. 24 საათს, 1 წუთს, 1 წამს, 1 წელს. რაც ჩვენ ვახლოვებს მომენტამდე, რომელიც არის ჩვენი სასწრაფოების ახლა. მოდი ისე მაგალითად ვაკეთებ. თქვა, რომელიც ხობელს იგივე ჩემ თუთი გულში. ისე მაგალითად. თუ აქვს მას დრონის შეგზნება. მოდი თქვა, რომ მისთვის წამი არ არის, ხო ასე. ამიტომ მას მასალა ახმა წამის. ვიტყვი. მისთვის არის ჩვენ საუბრობთ მაგალითად რომ ზოგიერთ ცხოველში პირობითად დრო უფრო ხანგრძლივია. მოგწერეთ? და ჩვენთვის დროის ერთი პერიოდი, თქვა ერთი წელი ძაღლებში, თქვა არის ამდენი წელი, ხო? ეს არის პირობითობა. მე ვსაუბრობ სასრულობაზე. ის ცოცხალი ობიექტი, რომელიც აღარიქვას თავის სასრულობას, ის რომ მაგალითად დაგება დღე, როდესაც ის არ იქნება. ხარე? აი თუნდაც ახალში. ინსტიტუტად ვიცით, რომ ძაღლსა განვითარებული ინსტიტუტი ლამდა რამდენიმე დღით ადრე, შეიძლება საათი ადრე მიდის თავის სახლიდან და ცდილობს რომ მოკვდეს სხვა ადგილას. სპილოპირი კი მიდის ასე ვთქვათ თავისი წინაპრების. დიახ. ჩვენ ერთმანეთთან ალბათ უნდა გავმიჯნოთ ამ შემთხვევაში გარკვეული საწყისი წარმონაქმნი, როგორიც არის თქვა ინსტინქტი, გარკვეული გააზრებული წარმონაქმნია, ხო? მაგალითად, მე მაქვს გააზრებული ის, რომ დადგება დღე, როდესაც მე აღარ იქნები. ხო? ამაზე ვისაუბროთ მეორე ნაწილში, როდესაც ჩვენ შევეხებით ადამიანს. და შევეხებით იმას, თუ რა არის მე. კარგი? კარგი, ხარ იქნება ისე პროცესი. ანუ აი ჩვენ ორი შესაძლოა არის მოგვიყვება, რომ არის ამ მოძრაობაში. მე რომ ახსენეთ აი ბუდის დავარდის მომენტი. და ამას დაუკავშირდება დრო, ხო? აი ეს სივრცე, ასე ვთქვათ, ის კოსმიური ხედვა, რაც თქვენ თავიდან გვაშორდეთ, ეს რაღაც მისგან შემსაბურებოდა, როცა თქვით, რომ თქვენი კუთხის გაფართოება გინდა. ამაზე მე დაგვარ ვეღარ გაფართოვდები, ამიტომ რა კაცობრიობა არსებობს, ამაზე მეც ამბობ, რა თქვენ გვაშორდეთ. ჩემი მოსაზრება ასე ვთქვათ, ჩემი ხედვა ვისაც ამ იმესნებს, რომელსაც მე ვეთანხმები, ასეთია. ყველა დრო არსებობს. ოღონდ იმ თვალსაზრისით, როგორც თქვენ ისაუბრეთ, თქვენ უკვე შეზღუდეთ დროის ფარგლები, როცა ხაზი გავლეთ სწორი ხაზი გავლეთ. თქვენ დრო უწოდეთ სწორი. ეს თქვენთვის ამ შემთხვევაში სწორია, თავისუფლად სწორი არის. აი იმაში ის რომ ჩვენ ამ სისტემისთვის სწორი ხაზი შევქმნით და მას დრო უწოდეთ, ეს უკვე შეზღუდვაა. დრო ჩემი აზრით, ყველა დრო ეს დროულად არსებობს. ანუ ყველა დრო არსებობს ეს დრო, თუმცა არა ასე.
sau câte ceva variante, dar șeileva de trăit din unicalul variante, sau câte ceva variante, mai bine, druarist alhoma. Rusa ce am împopevit alți zeri nazicși, dacă ești drog. Ce nu că mi-au rețet nazicși, asta. Ai drog gata să sau pot. Romelii gata în drog, imo gata din istorie, mi-am asumit costa, mi-am asumit costa, forum ce n-a ceva iubit. Ეს დროის არსებობაზე არ მიუთითებს, ეს იმაზე მიუთითებს, რომ ჩვენ შეგვიძლია ის ვთქვათ, რისეთი ფაქტს უსურს და გავაკეთოთ ის, ისეთი განმარტება მიუთითებს, ნებისმიერ საკითხს, როგორი ჩვენ უსურს. უაღრესად სუბიექტური საკითხია. და ეს ყველაფერი ერთი მხოლოდ ერთი წინადადებით დაუკავშირდება ამას, ასე ვთქვათ, სამართლას, რაზეც ხოლმე გადამარტა ადამიანს. ადამიანი ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ, ჩვენთან ვისაუბრებთ, ნატურალურად ადამიანს ძინავს. Ის რამდენიმე წამის განმავლობაში აღიქვამს ცალკე სამყაროს, რასაც შეიძლება საათები მოატოვოს, ხო? Anu, ადამიანის ტვინის მუშაობაზეა რეაგირებს ეს დამოკიდებული, მაგრამ ადამიანის ად და როგორ არსებობს ეს, აი ხდება ზუსტად დროის ტალღოვანი თეორია. ტალღა, აი დროის ტალღაზე, ასე რომ როგორც მიხვდება ადამიანის ტალღას, უბრალოდ ზუსტად სამყაროს. გასაგები, მე უბრალოდ არ მინდა ჩაფრმოდე ეს თქვა სიმების თეორიაში, ამ თეორიაში და თქვა და შეიძლება ტალღებს, ხო, ანუ მე ამეთაც გასვამ, შენ როგორც ამ დრო არსებობს, როგორც ასე ერთდროულად ყველა დრო. მაშინ თეორიულად მე შემიძლიებიყო გარკვეულ მონაკვეთზე, თუნდაც ამ დავღეს. თეორიულად. თუ მე შეიძლება ვიყო გარკვეულ მონაკვეთზე ამ დავღეს, მაგალითად მომავალში, მაშინ მომავალი უკვე მომხდარი არის. ის ასე მე აქ ასეთ ცდილობი ერთი ხაზით, ამერთან არის ის, რომ თუ ყველაფერი მომხდარი არის, მაშინ ალტერნატივა არჩევანის თვალსაზრისით არსებობს. ხო, რომ მაშინ არის დეტერმინირებული ქცევა, რომელიც მინდა თუ არ მინდა რაღაც კონკრეტულ ან ის ვითარდება არა იმიტომ, რომ მე მინდა რომ ესე გამითარდეს, არამედ იმიტომ, რომ ეს უკვე გამითარებულია. ხო, ანუ ამის მომენტში. ახლა ძალიან რომ არჩევნობდეთ ისევე ის ამ საკითხებს, მინდა გადავიდე უშუალოდ. რამოდენიმე საკითხზე, რომელიც უფრო მიახლოებული არის ჩვენ დღევანდელ შეხვედრის თემასთან, სამართლიანობაზე და სამართლიანობას ისევ და ისევ შევხედოთ იმ ჭრილში, თუნდაც იმ ჭრილში, რომელიც ჩანს ლაიტი, ხო?